საქართველო, აზერბაიჯანი, ბელარუსია, სომხეთი, უკრაინა და მოლდოვა 2009 წლიდან ევროკავშირის ერთ-ერთი პროგრამის აღმოსავლეთის პარტნიორობის მონაწილეა. პირველიდან 3 ივლისის ჩათვლით თბილისში ძალიან საინტერესო კონფერენცია არის დაგეგმილი. კი, ძალიან რას გულისხმობს კონფერენცია და რა ღონისძიებებია გათვალისწინებული ღონისძიების ფარგლებში, ამას ჩვენი სტუმრებისგან გავიგებთ. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზაურობისთვის. ჩვენი სტუმრები არიან გიორგი კაკულია, არასამთავრობო ორგანიზაცია მშვიდობისა და განვითარების აკადემია, ხელმძღვანელი და აკაკი ჯამბურია, სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს საერთაშორისო ურთიერთობების სამმართველოს მთავარი სპეციალისტი. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზაურობისთვის. დიდი რეგალია საკმაოდ. რას ნიშნავს, რომ აუხსნათ ჩვენს მაყურებლებს ევროკავშირის აღმოსავლეთის პარტნიორობა? მაყურებლებსაც და მეც. მოგესალმებით მაყურებლებს. როგორც თქვენ აღნიშნეთ, აღმოსავლეთის პარტნიორობა არის ევროკავშირის ინსტრუმენტი, რომელიც შეიქმნა 2009 წელს და ეს იყო ინიცირებული პოლონეთისა და შვედეთის მიერ. რაც გულისხმობს შემდეგ ქვეყნებში საქართველოს, სომხეთი, აზერბაიჯანი, ბელარუსი, მოლდოვა, უკრაინა ამ ქვეყნების მიმართ ევროკავშირის პოლიტიკას. ჩვენი მიმართულებით, რახან ჩვენ ვართ სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრო, ეს ღონისძიება ეხება ახალგაზრდულ სფეროს. აღმოსავლეთის პარტნიორობა ასევე გულისხმობს ახალგაზრდულ სფეროში თანამშრომლობას ამ ქვეყნებსა და ევროკავშირს შორის. შესაბამისად, კონფერენციის ასე ვთქვათ, მთავარი მიზანი არის ევროკავშირსა და აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებს შორის ახალგაზრდულ სფეროში თანამშრომლობის განვითარება. ესე იგი, ერთ-ერთი მნიშვნელოვანია, ძალიან მნიშვნელოვანია, რადგანაც რამდენიმე დღის წინ ჩვენ ასე ვთქვათ, საქართველოს წარმატებით დაასრულა ასოცირების შესახებ ხელშეკრულების ხელმისაწვდომი. ასევე კიდევ ერთი პროექტია. Erasmus Plus ხო ეს Erasmus Plus. ხო. Erasmus Plus არის ევროკავშირის საგანმანათლებლო პროგრამა. ადრე იყო სხვადასხვა პროგრამები, ან ლეონარდო სოკრატესი, Youth in Action და ასე შემდეგ. აი 2014 წლიდან 2020 წლამდე იქნება ერთი პროგრამა Erasmus Plus, რომელიც შესაძლებლობას აწვდის ახალგაზრდებს პრაქტიკულად შეგვიძლია ვთქვათ იმოგზაურონ და ისწავლონ. ანუ ხო ისე აი ბოდიშვიხდი ახლა შეგაწყვეტენ ცოტა კონკრეტულად აუხსნათ მაყურებელს აი რაში მდგომარეობს, რას განიხილავენ, რა ტრადიციებს ცვლიან ერთმანეთში ხო ეს რაც მნიშვნელოვანია რომ ვთქვათ ეს არ არის საქართველოსთვის ღია და ქართველებს შეუძლიათ მონაწილეობის მიერ უბრალოდ ეს არ არის აი ძალიან ადვილია მე მოვინდომი და ხოლმე წავედი ანუ რომ შეცდომაში არ შევიყვანთ მაყურებელი ზოგადად პროგრამა გულისხმობს რომ ახალგაზრდებს ევროპის მასშტაბით ხელი შეუწყოს მოგზაურობაში ანუ შეგიძლია სიტყვაზე თუ სწავლობ იურიდიულ ფაკულტეტზე შეგიძლია ერთი სემესტრი ისწავლო რომელიმე პარტნიორ უნივერსიტეტში სიტყვას თუ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში პირველი კურსი გაიარო, შეგიძლია მეორე კურსი გაიარო სიტყვაზე ლონდონში ან გერმანიის რომელიმე უნივერსიტეტში. ეს არის ერთ-ერთი კომპონენტი. თუმცა ჩვენთვის რაც საინტერესოა, ჩვენთვის ააკოსთვის, რადგან უფრო ახალგაზრდული სფეროდან მოვდივართ, ეს არის ახალგაზრდული გაცვლითი პროგრამები, სადაც ახალგაზრდებს სხვადასხვა ქვეყნიდან შეუძლიათ იმოგზაურონ, როგორც მოკლევადიან მაგრამ ამავდროულად მიიღონ ძალიან დიდი ცოდნა. კი, რა თქმა უნდა, წარმოიდგინეთ, რომ ახალგაზრდები რამდენიმე ქვეყნიდან 6-7-8 ქვეყნიდან ერთად იკრიბება ერთი კვირის განმავლობაში. ეცნობიან სხვადასხვა საკითხებს და რაც ამავდროულად მნიშვნელოვანია, ეცნობიან ერთმანეთის კულტურებს. და ეს ზოგადად ხელს უწყობს სოლიდარობის, ტოლერანტობის განვითარებას, სტერეოტიპების დამცხრევას და რა თქმა უნდა დამეგობრებას. და ყველაზე მთავარი ის რომ გამართლებულია, ხო ეს ყველაფერი გაამართლა და ჩვენთან თუ ჩამოდიან, აი მაგალითად ჩვენთან კი, ჩვენთანაც ჩამოდიან, წეგან უყურებდი სტატისტიკას, დაახლოებით 2007 წლიდან 13 წლამდე 300-მდე საერთაშორისო პროექტი განხორციელდა საქართველოში. საინტერესოა ძალიან ბევრი ადამიანი ჩამოვიდა, ის ახალგაზრდული ჯგუფები, შეიძლება შეხვედრი ხერხდიდවත් სხვადასხვა იგი ბაკურია, ჩიქობულეთში ძალიან ხშირად იმართება. ძალიან კარგი. კონფერენციაზე რო ვისაუბროთ, რა ღონისძიებებია დაგეგმილი კონფერენციის ფარგლებში? ანუ კონფერენცია სწორედ ეძღვნება იმას, რასაც გიორგი მილაპარაკა, ქართველი ახალგაზრდებისთვის ამ შესაძლებლობის გაცნობას. და ვინ იღებს მონაწილეობას? მონაწილეობას კონფერენციაში ღებულობს როგორც ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლობა ახალგაზრდულ სფეროში, ასევე ის საერთაშორისო ორგანიზაციები, რომლებიც თანამშრომლობენ ევროკავშირთან, ასევე საქართველოსთან და აღმოსავლეთ პარტნიორობის სხვა ქვეყნებთან ამ სფეროში. და ეს არის ფაქტიურად შესანიშნავი შესაძლებლობა ქართველი ახალგაზრდებისთვის მეტი ინფორმაცია გაიგონ ამ ასე ვთქვათ სერვისების შესახებ
მიიღონ მონაწილეობა გასულ პროგრამებში, ასევე თავად გაუწიონ ორგანიზება საერთაშორისო ახალგაზრდულ პროექტებს, იგივე ტრეინინგებს, ახალგაზრდულ გასულ პროგრამებს და მოიწვიონ თავიანთი ასე ვთქვათ თანატოლები ევროპიდან, ევროპის სხვადასხვა ქვეყნიდან. რამდენად არიან ჩართულები ქართველი ახალგაზრდები? რამდენად ხიბლავთ მათ ეს სამაწყება? დღეს იქნება ასე ვთქვათ 2 საათიდან Holiday Inn-ში იქნება Erasmus Plus-ის აი ამ პროგრამის საინფორმაციო დღე, სადაც უკვე დარეგისტრირებულია 100-ზე მეტი ორგანიზაცია, არა მარტო თბილისიდან, არამედ საქართველოს რეგიონებიდან ახალგაზრდული ორგანიზაციები, დაინტერესება ძალიან დიდია. რაც ასე ვთქვათ ძალიან მნიშვნელოვანია ახალგაზრდა იყოს ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრი. ასე ვთქვათ, არასამთავრობო AIP რაც არის, სტრუქტურის სადგანაც აი პროგრამაში მონაწილეობის მისაღებად პარტნიორი უნდა იყოს აუცილებლად არასამთავრობო ორგანიზაცია. შესაბამისად, ძალიან ბევრი ახალგაზრდა, რომელიც ჩართული ან მონაწილეობს პირდაპირ ან ირიბად ახალგაზრდული ორგანიზაციების საქმიანობაში, აქვს ის შესაძლებლობა, რომ მიიღოს მონაწილეობა ამ პროგრამებში. საკმაოდ დიდი დაინტერესება წარმოიდგინეთ ახალგაზრდას, რომელსაც ეძლევა საშუალება საზღვარგარეთ ძირითადად ევროპის ქვეყნებში იმოგზაუროს ერთი კვირით და ეს მოგზაურობა თითქმის ბოლომდე დაფინანსებულია. მოდით რა მაინტერესებს, ალბათ გაუშვებოდა ვინმეს კითხვა, რაიმე ვადა თუ აქვს ამ პროექტს და როგორ უნდა მოვიდეს თქვენამდე სურვილი, რომელსაც აქვს სურვილი თუნდაც ამ გაცვლით პროცესში ხო მიიღოს მონაწილეობა. აი სტრუქტურა რო აგიხსნათ, ეს არის პროგრამა, რომელიც 7 წლის განმავლობაში განხორციელდება. და პროგრამის ფარგლებში ახალგაზრდული არასამთავრობო ორგანიზაციები ანხორციელებენ პროექტებს. თავის ევროპულ პარტნიორებთან ერთად. ანუ შეიძლება ერთმა ორგანიზაციამ წელიწადში ერთი პროექტი განახორციელოს, შეიძლება 10 გააჩნია, რამდენი დააქტიურები არიან და რამდენი დრო აქვს და ასე შემდეგ. შესაბამისად, როდესაც უკვე პროექტი ფინანსდება და არის ადგილი ახალგაზრდებისთვის, რომ მიიღონ მონაწილეობა, შეუძლიათ ეს ორგანიზაციები როგორც წესი ან თავის წევრებში ავრცელებენ ამ ინფორმაციას, რომ მაგალითად აი პოლონეთში არის ერთკვირიანი ბანაკი, სადაც არჩევენ 5 ახალგაზრდას. ხოლო ხანდახან ვრცელდება სხვადასხვა საინფორმაციო საშუალებებში, ძირითადად უფრო სოციალურ ქსელებში, აი Facebook-ზე არის რამდენიმე გვერდი, იგივე ჩვენ ორგანიზაციას აქვს გვერდი, აქვს სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციებს, სადაც ეს ინფორმაცია ვრცელდება, შემდეგ არის ხოლმე კონკურსი, იმიტომ რომ როგორც მინიმუმ ინგლისურის ანაბანა მაინც უნდა იცოდნენ, რომ შეძლონ მონაწილეობის მიღებით, თორე ძალიან გაუჭირდებათ. და რა შედეგებს უნდა ველოდეთ კონფერენციის დასრულების შემდეგ? კონფერენცია, აი როგორც საკომ აღნიშნა, აქვს 3 განზომილება, ასე ვთქვათ, გუშინ იყო უფრო პოლიტიკური ნაწილი, სადაც აი მაღალი დონის წარმომადგენლები, მინისტრების მოადგილეები, ევროკავშირის ელჩი, სხვადასხვა ინსტიტუტების წარმომადგენლები და უფრო იყო აი უფრო გლობალურ, ასე ვთქვათ, ფილოსოფიურ საკითხებზე მსჯელობა. როგორ შეიძლება გაუმჯობესდეს საქართველოს ახალგაზრდების ჩართულობა ევროკავშირის სხვადასხვა პროგრამებში. დღეს არის უშუალოდ არასამთავრობო ორგანიზაციებთან სამუშაო შეხვედრა, სადაც უშუალოდ არასამთავრობო ორგანიზაციები გაიცნობიან ზუსტად იმას, თუ როგორ შეიძლება რომ ჩაერთონ Erasmus Plus პროგრამაში. ანუ რასაც ვამბობდი, რომ მათ უნდა განახორციელონ პროექტები. რომელ საათზე? დღეს იწყება 2 საათზე Holiday Inn-ში. ძალიან დიდი დაინტერესება გამოიწვია და უკვე ადგილები აღარ არის. პრაქტიკულად 100 ადგილი ქონდა 120 ორგანიზაცია დარეგისტრირდა. ძალიან კარგი წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, რომ ჩვენი სტუმრები იყავით და მე დარწმუნებული ვარ, აი ეს პროექტები გაამართლებს და უკვე გამართლებულია. დიდი მადლობა მოწვევისათვის. ჩვენ კი დროებით უნდა დაგემშვიდობოთ, მაგრამ რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით ჩვენი გათამაშებით, 9 საათიანი უმარტივესი გათამაშებით. თქვენ უნდა აკრიფოთ ნომერი 2 55 80 80, დარეკო ჩვენთან პირდაპირ ეთერში და შეგიძლიათ გახდეთ ძალიან მაგარი პრიზების მფლობელი. სანამ ჩამოთვლი ერთ რაღაც მინდა დავამატო. მე მაშულ მამუკას ვეუბნები, ხელი არ ახლო ტელეფონს. ხალხსაც და პრიზების მოგება. აცალე დარეკვა ხალხს იმისათვის, რომ მოიგონ ან ტექნობუმის მიერ დაწესებული მობილური ტელეფონი, ან ესთეტიური მედიცინის ცენტრ ლაბელ მედიკალის მიერ დაწესებული ეპილაცია უახლესი შარფლაითის მეთოდით. გიждები აი მაგ ეპილაციის პროცესზე სხვათა შორის. მეც. ან GDS-ის მიერ დაწესებული სასაჩუქრე ნაკრები მაისური ან ჭიქა GDS-ის ლოგოთი, ასე რომ იყავით GDS-ზე. დროებით.